შეწყდეს ომი, ეს არის ჩვენი თხოვნა და სურვილი ყველას მიმართ, ვისთვისაც ჩვენი ხმა გასაგონია. Ამბობენ ზესტაფონელი მოქალაქეები, რომლებიც უკრაინასა და უკრაინელ ხალხს სოლიდარობას უცხადებენ. Მათთვის, ისევე როგორც მთელი ცივილური სამყაროსთვის, მიუღებელია რუსული აგრესია და ქვეყნის სუვერენული უფლებების შელახვა. Unda shetqdes es sisqva es omi dashevapaselbi. Unda shetqdes autsileblas. Zalyan bevri udanashavlo khalkhi arian, es bavshebi da khalebi maets. Valitsi. Unda shetqdes autsileblas. Da qvelas vints aris ekhla gamgebelia tu vints ari qvelas khovro, qvelam noitkhovs es da gaaketum shetqitos. Es khovna ari zalyan, marto meki ara mteli ეს არ არის რუსეთ-უკრაინის ომი. ეს არის ნატო-ამერიკა-რუსეთის ომი სხვის ტერიტორიაზე, უკრაინის ტერიტორიაზე. ზელენსკი შეეძლო ეს უბედურება აეშორებია. Კიდევ აფიქსირებ, ეს არის რუსეთ-ნატო-ამერიკის ომი სხვის ტერიტორიაზე. საზარბაზნედ გამოიყენეს უკრაინელი ხალხი. უჭერდა დახმარება, რა საშუალება იქნება, იფულად იქნება თუ ამე იქნება დავეხარებით. ჩვენ რომ შეიძლება იქნებოდეს უკრაინაში მე არ მინდა არაფერი ხალბატონო. მე ჯანდაბა 63 წელი გადავხურე. მასკენი მარ ეს ახალგაზრდები არ არიან ცოლვიები. მე პენსიონერი ვარ და რომ მოვიზნო ჩვენთან და რაღაცა ტანსაცმელია თუ რაცა და ორი კაპიკი იმასაც დავდებ და გავგზავნე. და ფიქრობ ხოლმე ჩემთვის რომ შეიძლებოდეს ძალამქორეს იქ წევიდოდი თვითონ.